სამოქალაქო ორგანიზაციების როლი პრინციპში ყველა დროში არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით იმ პერიოდში და იმ მონაკვეთში, რომელშიც ახლა საქართველო იმყოფება. ამ თვალსაზრისით გონია, რომ მთავარი მამოძრავებელი ძალა, რაც იდეა, რაც განასხვავებს სხვა სექტორებს და ადამიანი რატომაც შეიძლება აქ იყოს, არის ის, რომ ეს არ არის რაღაცა მხოლოდ კერძო ურთიერთობების არეალი, აქ შენი საქმიანობით ზეგავლენას ახდენ კარგი გაგებით საზოგადოებაზე, ჩართული ხარ საზოგადოებრივ საქმეებში და პრინციპში ხშირად აკეთებ იმას, რაც შეიძლება და განსაკუთრებით საქართველოში ან ჩვენი ქვეყნის გავს ადგილებში, ასე ხელისუფლება უნდა აკეთებდეს. ეს იქნება რაღაცა კითხებზე მოსახლეობისთვის ინფორმაციის მიწოდება, ამ ინფორმაციის მოპოვება, რომელიც თუნდაც ჩვენი ორგანიზაციის მაგალითზე ხშირად ძალიან დიდი ბრძოლის და რაღაცა დროის და ნერვებს ეფუძნება, ასე ვთქვათ. საბოლოო ჯამში შეიძლება ითქვას და კლასიკური გაგებითაც და დღევანდელ დროშიც ასე არის, რომ სამოქალაქო ორგანიზაციები პრინციპში ერთისრულ ხელისუფლებებს აბალანსებენ და უყურებენ, თუ როგორ ემსახურებიან ხელისუფლებები საკუთარ მოსახლეობას, და მეორეს ხრივ პრინციპში ცდილობენ, მათ შორის თუ კი რაიმე, ასე ვთქვათ, სივრცე არის, რაც ამოსავსები არის საკუთარი რესურსებიდან გამომდინარე, ეს რაღაცნაირად შეძლონ ხო ჩვენი ორგანიზაციის კვალობაზეც, მე შემელია თქვა. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ანტიკორუფციული მიმართულება და კარგი მმართველობა, good governance, როგორც ეს რაღაცა შეგვიძლია ვთქვათ ტერმინი, ვიხმაროთ ამ შემთხვევაში. და ამ შემთხვევაში ამოცანა გახლავთ ის, რომ მოვიკვლიოთ სხვადასხვა ასე ვთქვათ საკითხები და მოსახლეობას გავანდოთ ინფორმაცია, მივცეთ მათ ის რაღაცა ინფორმაცია, თუ როგორ იხარჯება მათი ფული კონკრეტულ შემთხვევებში, რა უნდა გაკეთებულიყო და რა არ გაკეთდა, ასევე როგორ არის ესა თუ ის პრაქტიკა სხვა ქვეყანაში და როგორ შეიძლება ყოფილიყო საქართველოში. წლების გასვლასთან ერთად პრინციპში ძიმდება სიტუაცია არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის, სამოქალაქო ორგანიზაციებისთვის, ვინაიდან უფრო და უფრო ნაკლები არის, ასე ვთქვათ, თანამშრომლობის სივრცე, უფრო და უფრო ნაკლები არის გახსნილობა ხელისუფლების მიერ და მეტიც ხო პრინციპში ხა რეალობას თუ თვალს გაუსწორებთ, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ხშირად მტრის ხატად არის სწორედ სამოქალაქო ორგანიზაციები წარმოდგენილი და ხელისუფლების ამ შემთხვევაში ნარატივი და ხალხის შეშინება ეფუძნება მათ შორის აი ამ სამოქალაქო ორგანიზაციების საქმიანობას და აი მთელ მოგონილ ისტორიებს თითქოს რაღაცა უკან რაღაცა ფარული მიზნები და ზრახვები იმალება. შესაბამისად ამ გარემოში, როდესაც სამოქალაქო ორგანიზაციები და მათი წევრები არიან პრინციპში მტრები, ხო, და მეტოქეები ხელისუფლების მხრიდან და ხელისუფლებისთვის და მათი მხრიდან ასე არის დანახული მუშაობა, მნიშვნელოვნად რთულდება, ასევე ვიღაცეებისთვის ნუ გააჩნია აქ საქმიანობიდან გამომდინარე უსაფრთხოების საკითხებთანაც არის ეს დაკავშირებული. შეგვიძლია ვთქვათ, რომ კლიმატი არის ისეთი, რომ ადამიანისთვის ნაკლებად სასურველი გახდეს აი ამ საქმიანობით დაკავება და რაღაცნაირად თვალყურის მიდევნება იმისთვის, რასაც ხელისუფლება ისედაც უნდა აკეთებდეს. მე ვფიქრობ, რომ ერთის ხრივ სანამ ქვეყანა, ასე ვთქვათ, იმედია ეს არ მოხდება, სრულად ჩაიკეტება და ასეთი შემთხვევები ვიცით ხო რუსეთში მაგალითად ან ბელორუსში და კიდევ სხვა და სხვა ადგილებში, იქამდე მუდმივად იქნება რაღაცა ეს სისხლის გამოსვლის პროცესი, მუდმივად იქნებიან ადამიანები, ვისაც აქ ამ სექტორიდან მოუნდება საქმიანობა და ეს სექტორი, მე კიდევ ერთხელ მინდა გავიმარტო, არ არის რაღაცა ისეთი ცალკე მდგომი სპეციალური სექტორი, აქ მე გულისხმობ მათ შორის დამოუკიდებელი მედიის ფუნქციონირებას, გულისხმობ კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლას და ასე შემდეგ, ანუ ის სასიცოცხლოდ აუცილებელი ელემენტები, რაზეც საზოგადოების რაღაცა ჯანმრთელი ცხოვრება არის დამოკიდებული. შესაბამისად მე მგონია, რომ სანამ ქვეყანა ყოველ შემთხვევაში მეტწილად მაინც ცოტათი მაინც არის თავისუფალი, ეს სურვილი ვიღაცებს მაინც ექნებათ. თუმცა აქ მეორე მხარე არის, რაც გამოწვევა არის მთელი ქვეყნისთვის, გამოწვევა არის ბევრი სხვა სექტორისთვის და გამოწვევა არის შესაბამისად სამოქალაქო ორგანიზაციებისთვისაც, მაქსიმალურად კარი იყოს ამ ადამიანებისთვის, ღია მაქსიმალურად იყოს სიახლე, ასე ვთქვათ, გაზიარებული და ეს ჩანაცვლებადობა მუდმივად ხდებოდეს, ოღონდ ამას გულისხმობ ამ კარგი კუთხით, ხო? ვინაიდან არ შეიძლება რაღაც ზოგადად ერთი და იგივე ადამიანები ერთი და იგივე საქმეს აკეთებდნენ დაუსრულებლად და რაღაც თვალსაზრისით ეს უნდა გამოარჩიოდეს მათ შორის სამოქალაქო ორგანიზაციებს მთლიანად ამ სექტორს, რომ აქ იყოს ასე ვთქვათ ეს დემოკრატიული პრინციპი, რაც ზოგადად ქვეყანაში ძალიან პრობლემური ხდება და მილევად რეჟიმშია ყველაზე წინაპლანზე წამოწეული და ეს უნდა იყოს არსებითი, რის ირგვლივაც ფუნქციონირებენ სამოქალაქო ორგანიზაციები. შესაბამისად ეს რაღაცა ინოვაცია და კარგი
კარის გაღება და მაქსიმალურად ასე ვთქვათ პლატფორმის დათმობა იმ ადამიანებისთვის, ვისაც ეს ასე ვთქვათ მერიტოკრატიის პრინციპზე შეიძლება ეკუთვნოდეთ, პირიქით, მხოლოდ და მხოლოდ კარგს მოიტანს, ვინაიდან უფრო და უფრო მეტი ადამიანი გამოჩნდება ამ სექტორში და შეიძლება ძველი და კარგად ნაცნობი ორგანიზაციები კიდევ უფრო მეტად ზემოთ აიყვანონ ან თუნდაც საკუთარი იდეებით სრულიად ახლებული გზით მონახონ პრობლემების გადაწყვეტის ასე ვთქვათ გზები. ამ გამოწვევების ფონზეც კი თავისთავად ცხადია, არ შეიძლება ესე ასე ვთქვათ ხელის ჩაქნევა და უიმედობის მიცემა და თქმა იმისა, რომ არაფერი არ გამოვა საზოგადოებრივი საქმიანობიდან, პირიქით ეს გარკვეულწილად არის мотиваცია, როდესაც სიტუაცია ასე ვთქვათ ძიმდება, შენც უფრო მეტი мотиваცია გაქვს, რომ ეს დროზე და ესე კარგად შეცვალო ასე ვთქვათ და საკუთარ თავში მონახო ის ენერგია, რაც ამ ცვლილებებისკენ გიბიძგებს. შესაბამისად, მთელი ეს საბოლოო ჯამში რომ შევადაროთ, მთელი ამ პრობლემების და გამოწვევების და მტრის ხატის ან დეзинფორმაციის ნიავარის მიუხედავად, დღე აქ საქმიანობა, როგორც მინიმუმ, არის საინტერესო, შესაბამისად უიმედოდ არ ვარ ნამდვილად.